Salam mșuidobis, mogisalmebit, hun urept. Solidarobis, studiis platformedan, kada se ma solidarobis dros, romansat se me, mirab Chikashvili odzhobi, idota shega senept, hun shega izleat, hun nahot, tak visminot. Obiectiv, sikshireze, a seve, FM Askhutsa da erze, radio sikshireze. Da, idota shega senept, hun social urgverts, Facebook ze, kartulia sovebi, shega izleat, mogzenot, solidaroba, mșuidobis, tvis, ahali sivce, ასევე ზუსტად იგივე სახელწოდებით შეგიძლიათ მოგზევნოთ YouTube არხზე და სხვა სოციალურ გვერდებზე. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ეკონომისტი პროფესორი ბატონი დემურ გიორხელიძე. საღამშვიდობის ბატონო დემურ. დიდი მადლობა რომ ჩვენ პირადად დიდი ხანი არ შეხვედრი ვართ ერთმანეთს და მე მოხარული ვარო ხარ ჩვენთან ერთად და ალბათ ფიქრობ თან რაღაცა ერთი წელი შესრულდა იმ საზარელი მოვლენების შემდეგ, ნუ ამ საშინელი ომის შემდეგ, რაც მთელი მსოფლიოსთვის ეს პრობლემა და პრობლემა გახდა და ამით უმეტეს კარგია, რომ თქვენთან ერთად ყოველთვის ვაფასებდი და შევაფასებთ. რა თქმა უნდა, მის მთავარ როგორც ომს და იმ შედეგებს ეკონომიური კუთხით და შესაბამისად ასევე ჩვენ უკვე ბოლოს, რა თქმა უნდა, ვისაუბრებ და ვილაპარაკებთ საქართველოზე და შესაბამისად თუ როგორ radozit, raspecti, imokmeda chvenzec, da, imokmedebs acits. Batano Demur, modi chevapasot msoplio ekonomikis, ekonomika omis pirobebshi, vicit rom omi did gavlenas axtens ekonomikaze, magram zainteresuo rogor chevapasebdi chertebuli shtatebis, anu gamoqopilat, salke evrokavshiris, chinetis da rusetis ekonomikas ai emerti tslis tavze. Da, am colapers, ubrau, davam ateprom, sutavidan ve, gardaim samhedro, modit cod, tapiris pirebisa, am olaze didi, tragediesa, am asconda sarciulat, istrom, kvehnebi, vicodituar, vicodit, parulatu, ghiat, mohteboda gadanacileba, da, și se bamisat, i kneboda interese, bi, economie urcotritat. Soreda es. Aspecte minda, da, aia am cotchet mina. Rugul statebis, eurocavșirii, cinetis, da, rusetis, economica și opasul terticel stauze, am omis pe robăși. Odi cinetit, David, rep, cinetis, economica și isa atsleul zemeti, hni, zrdis, tempi, covidis, movlene, ma, seriozul, latim, lockdown, bi, segi, plus amas daer to shemdeg uke gasul cels ukrainis mowlenebi logistikuri jaqvebis chatsqveta bunebrivia eksportze orientirebuli chinetistvis es erteti qvelaze didi rumitqian problema iqo aman imokmeda mis ekonomikur zrdaze da mohta is rom garkveuli aspektebis gadatamasheba khdeba imito რომ ჩინეთი თავის თავად ეძებს მისი თვირთების ალტერნატიულ გზებს ერთი მხრივ, მეორე მხრივ მისი ეკონომიკის რომ იტყვიან შემცირება გამოიწვია უზარმაზარი ტალღა იმისა იგივე ნავთობპროდუქტების ბაზარზე და ასე შემდეგ და ბუნებრივია ამ საომარმა პროცესებმა სერიოზული დარტყა. მაგრამ მთავარი დარტყმა ჩინეთის ეკონომიკისთვის მაინც ჩიგა პრობლემებს აქვს, იმიტომ რომ მას შეუძლია კომპენსირება გააკეთოს ექსპორტის შემცირებისა, რატომ მას შეუძლია შეგამოთხოვნის ზრდა, გარკვეული სტიმულირება, იმიტომ რომ ეს მაინც ერთპარტიული სახელმწიფოა და ამდენად გადაწყვეტილებების მიღება შედარებით არ უჭირს და მან შეუძლია გარემოთხოვნის შემცირება, შეგამოთხოვნის
ეს გზით დააბალანსოს. Მაგრამ თავი მაინც ის არის, რომ ეკონომიკის თვალსაზრისით ჩინეთს რაიმე რაღაც კატასტროფული სიტუაცია არ აქვს, იგი იზრდება. Tu ase gaizrdeba, albat randomime celzaci, absolutor machineblevšim tlenši da produkti ta umiwa hlodeba, da gada strepšer tebul štate, tunca abskidolobiti unarec paritetit, anu იმის მიხედვით თუ ერთი და იგივე კალათა საქონლისა და მომსახურებასა რა ღირს ამერიკაში და რა ღირს ჩინეთში, ჩინეთი ახლაც უსწრებს შეერთებულ შტატებს, მაგრამ ეს როგორი შედარებებია, იცით, თავი მაინც არის საბოლოო ჯამში რა წარმოქმნის ესა თუ ის ქვეყნის ეკონომიკა და ამ ხრივ მოდით ასე ვთქვათ, ჩინეთი რჩება მეორე ეკონომიკურ ქვეყნად და იგი მიდის მართალია შეფერხებებით, მართალია პრობლემებით, ახლა არ მინდა ძალიან ღრმად ჩავიდეთ, იმიტომ რომ ჩინეთის ეკონომიკას უფრო დიდი პრობლემა აქვს, ვიდრე მას სტრუქტურული პრობლემები გააჩნია, მას ეფექტურობის პრობლემები გააჩნია, იმიტომ რომ მართლობის სისტემა მაინც არ არის ის საუკეთესო ეკონომიკისთვის, ერთი მხრივ რა თქმა უნდა ეკონომიკა გაშვებულია, მაგრამ როცა არსებობს ძალზე ძლიერი სუბსიდირებული დიდი კომპანიები და ასე შემდეგ, იქ ასე თუ ისე რაციონალური და უფრო ეფექტური მეწარმის წინ წამოწევის და დაწინეურების პრობლემა არის, თუმცა იგი სერიოზულ ცვლილებებს განიცდის და მისი მასშტაბი სიღარიბის დაძლევისა მართლა ძალიან შთამბეჭდავი არის. მეორე მთავარი ეკონომიკა, რომელიც დღეს სულ სხვა სიტუაციაში აღმოჩნდა, ძალიან გონიერი ხელისუფლების გამო, ეს არის ინდოეთის ეკონომიკა, იმიტომ რომ იგი შესანიშნავად სარგებლობს ამ მდგომარეობით, იგი ფაქტიურად $30-იანი დისკონტით ყიდულობდა, ეხლა ცოტა ნაკლებია, მაგრამ მაინც დიდია დისკონტი, მთელ ამ რუსულ ნავთობპროდუქტებს და იგი გადამუშავების შემდეგ ისევ ევროპასაც და ისევ სხვა საწვავის და სხვა ნავთობპროდუქტების სახით აწვდით მათ. ინდოელები ჭკვიანი ხალხია ძალიან, ძალიან ჭკვიანი მართლობა. ყავთ, ისინი არავის ებრძვიან, ისინი ცდილობენ ყველასთან და გასამწორებლად მოთამაშიათ. მათ აქვთ პრობლემები, მათ აქვთ პრობლემები ჩინეთთან, მათ აქვთ პრობლემები პაკისტანთან, ეს არ არის უბრალო პრობლემები, ამიტომ ის ყოველთვის ფრთხილი იქნება ამერიკა რუსეთთან ის დამოკიდებულებაში. ფაქტიურად იგი დღეს თქმა იმისა, რომ ინდოეთი მიემხრო მთლიანად რუსეთს არ შეიძლება, მაგრამ იგი არ იზიარებს შეერთებული შტატების პოზიციას და ამას გამოხატავს ისეთნაირად, რაც მისი სახელმწიფოსთვის არის მომგებიანი. მისი ქვეყნის ინტერესებიდან. მისი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარეობს, თუმცა იგი წავიდა ისეთ ნაბიჯებზე, რომელიც ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება შეერთებული შტატებისთვის მისაღები. ეს არის რუსეთ-ინდოეთის სავაჭრო ურთიერთობებში ორი ქვეყნის ვალუტის გაჩენა, ყოველგვარი დოლარის გარეშე, და ეს პროცესი არსებითია. საუდის არაბეთი უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ სერიოზული რეგიონალური დიდი მოთამაშე გაჩნდა, რომელმაც ფაქტურად ყველაფერზე ამერიკის შეერთებულ შტატებს უარი უთხრა. ფაქტიურად რეჟიმი, რომელიც 10 წლეულები შეერთებული შტატების სრული პატრონაჟის ქვეშ იყო, დღეს ზარებს არ პასუხობს, როგორც ამბობენ. ამბიციურმა ახალგაზრდა კაცმა, რომელიც ხვანაირად უყურებს თავის ქვეყანას, ნახეთ რა გააკეთა, რამდენი პრინცი დაიჭირა კორუფციის და იმის გამო, ჩაცვა ყველანი შიდა პარატიმრობაში და 200 მილიარდი ამოაცალა მათ ყველას, აიძულა მოეტანათ მოპარული. უნდა დატოვა სახელმწიფოში. დატოვა ბიუჯეტში. ჩვენსავით არ გაუშვიდა, არ გავაქციეთ. რუსები ამდენ ვერ გაიზარდნენ ჯერ შეერთებული შტატების ეკონომიკა. ეს არის დღეს ყველაზე უფრო კარგ მდგომარეობაში მყოფი ეკონომიკა, მისი პრობლემა.
problemების გამო, იმიტომ რომ დღეს შეერთებულ შტატების ყველა სერიოზული ფირმა, დიდი მცირე საწარმო, რომელსაც სამხედრო კომპლექსთან ჰქონდა საქმე, მაქსიმალურად დატვირთულია და მათი აქციები ძალზე სერიოზულად არის გაძვირებული, ეს კარგი ნიშანია, თავისთავად ცხადია და მათ აქვთ კონტრაქტები არაერთი წელი გარანტირებულად. მეორე დიდი მომენტი შეერთებული შტატებისთვის არის ევროპაში გაუსაძლისი ენერგეტიკული ფასების გამო, რომელიც გამორიცხავს რეალურ ეკონომიკაში რაიმე, მოდი ასე ვთქვათ, ბოგების რაღაც ელემენტარული ნორმის მიღების საშუალებასაც კი, და უამრავი საწარმო დაიხურა გერმანელი ხალხი და გადავიდა ამერიკაში. კარგად იცით, რომ როგორი სამრეწველო პოტენციალი გააჩნდა. რითიც იყო გერმანია პირველი ევროკავშირში. თან ძალზე მაღალ ტექნოლოგიური, ეს არ იყო უბრალო ქვეყანა, ეს იყო ძალიან სერიოზული ტექნოლოგიური ქვეყანა, კლასიკური გერმანული საინჟინრო განათლებით, საბუნების მეტყოლო განათლებით და ამ ნეოლიბერალიზმმა ისინი მიიყვანა საოცარ მდგომარეობამდე. მე ყურადღებით ვადევნებ უნივერსიტეტების მდგომარეობას გერმანიაში, ტირიან ლამის, იმიტომ რომ ყველა დიდი უნივერსიტეტი ფაქტიურად აღმოჩნდა სერიოზული პრობლემის წინაშე. დიახ, გაქცევა გერმანიიდან და აქ, მოდით ასე ვთქვათ, კლასიკური საბაზრო და დემოკრატიული ქვეყანა შეერთებული შტატები უამრავ ფულს ყოფს ბიუჯეტიდან, რომელიც მიზანიც არის გადმოსული ფირმების დაფინანსება, შეღავათები და ასე შემდეგ, რომელიც წესით, რო ვთქვათ, საბაზრო ეკონომიკის მქონე ქვეყნებს არახასიათ სუბსიდირება შექმნა. აბა სხვანაირად როგორ გადმოდის ამ ხელა წარმოება, ეს ხო უბრალო იოლი სათქმელია, გერმანიიდან წარმოება გადაიტანეს შეერთებულ შტატებში. წარმოიდგინეთ, ყველა ტექნოლოგია რო გაიარო, დემონტაჟი, ტრანსპორტირება, ბიუროკრატიათან მითუმეტეს რაც. ხო, ამიტომ ამას ეს კოლოსალურ დანახარჯებთან და კოლოსალურ თანხას იღებს ბიუჯეტიდან შეერთებული შტატები, რომ ამ ახალ ფირმებს მის საშუალება ამერიკაში დაფუძნებისა, და ეს პროცესი წარმატებით მიდის. ეს პროცესი დაიწყო თავის დროზე ტრამპმა. ნახეთ, ამერიკის არის მთლიანი შიდა პროდუქტი, ასეთი მაჩვენებელი, რომელიც ქვეყნის შიგნით ვინც ყველა აკეთებს იმისი ნაშრომია საბოლოო ჯამში. მომსახურეობა, პროდუქცია, ამერიკელი, არაამერიკელი, ოღონდ ამერიკის შიგნით, ეს ამ მთლიანი შიდა პროდუქტი. მე არის მეორე მაჩვენებელი, მთლიანი ეროვნული პროდუქტი, რასაც ქვია. ახლა ამერიკელები გარეთ აკეთებენ უამრავ რამეს, ხო სწორია? ნახეთ, თუ ჩავთვლით, რომ თქვათ, ამერიკის მთლიანი შიდა პროდუქტი სადღაც უახლოვდება 22-23 ტრილიონს, მოდით ასე ვთქვათ, ერთი იმდენი არის გარეთ გაკეთებული. ახლა წარმოიდგინეთ თქვენ ამერიკის პოტენციალი, როცა ის ამერიკული უცხვილესი ფირმები, რომლებიც 2000 წლის კრიზისი რომ დაეძლიათ, იმიტომ წავიდნენ. ჩინეთი კი არ ააყვავეს, ჩინეთი ჭირდებოდათ, იმიტომ რომ პრობლემები იყო შეერთებულ შტატებში და ამიტომ გაიტანეს, რაგი ჩინეთთან იმ ცნობილი ნიქსონის დროინდელი ურთიერთობების გამო. ამიტომ ეს გარკვეულად იძულებითი იყო, რომ დიდი კრიზისი გადალახეს. ეხლა დგება მომენტი, ტრამპმა ესცა და, მაგრამ არც ერთი მსხვილი კომპანია ფაქტობრივად არ წამოვიდა იმ დროს, იმიტომ რომ ძალიან კარგი პირობები ჰქონდა, თიკ უკვე აწყობილი სისტემები იყო და ასე შემდეგ. მაგრამ ეხლა, როცა სიტუაცია ასეთნაირად შეიცვალა და სანქციების ეს რეჟიმი ვრცელდება ყველაზე,
Vinski, tkvat Rusetan tanamshomlos, bunebrivia, ager evropeli firmebi tsavidne da nel-nela itsqeben didi amerikuli firmebits shertebul shtatebshi dabrunebas. Es ari atobit miliardis investitsia amerikul ekonomikashi da ase shemdeg da ase shemdeg. Amito amerikits ekonomikas zrda aks amkhela ekonomikistvis srulyad normaluri mas amtsutshi n-am dilat aranairi seriozuli crizisi arag, tumca s-hua probleme bi romeli țari americul economică și mi-e picru, am gădat să-mi ceva ruseti. Ar ceva ruseti, is colosaluri sancție bi romeli țari ruseti, da e chestra. Dar cum ne buli ca vitro, vera n-ai ricuera na verga uzlevta, da, bune brivia, rusetis economica tu ar ce mai e ce am uișala, seriozul la dazian, da, imitoro mas, i se ve rogor scoela scoa cuera na, sa ați copili conde, sub tirtuba, da, sau letan, ahmu sau letan, cipe, bio, electronica, esen, isin, nu gazde, ar pe sau. Am ad puli bevri conde, e genit rusebi droitruen, da, bezala berni halhia, sana cai KP-ul quart, cai drostareba-ul quart, hoda, am tot mai repede ar fi crobden, sagutaris, am imartulebit, ganuitareba, stumța, hoda, zemetat, rusebi gadarcina, sam hrit Korea stana, tanam șrumlubam, rodesat, mat, saraketo tehnologie, bigadases, da, samagerut, electronica mires, sam hrit Korea stana, tanam șrumlubam, asobit miliardi dauzoga, ruseb, simitorum, mat mires is electronuli tehnologie bi electronica și romlevic mat arconda da is is rasat im disini tanamedrove iaragze iqeneben sore da amis damsakhureba tkma imisa rom rusebs tehnologie bi iaragt chota sasatsilo ramia imitoro japonelebi khumrobden amaze zalyan kargat nachvenebi kondat is construcții, rachete, tweet-prinave, aviații, zdravi, romelici, oriceli, sucam, soplio, mihce, batico, agiare, bulida, se șemdec, da, dar za iumoristul a cer, vin am bobsro, am curanas, tehno, abeseni, saidan, ket debo. Hadia, asia, igve, mișu stini, roai, rot, mișu stini, aris, e grito de bulis, stanki, niari, aceti instituti, stanko, instrumental, institut, ce mi s-a ținere chemzoanele zacă de anicoda, zălian cargatuici, zălian magal tehnologiuri, zălian teli es samhedro complexis tehnologiuri națil seseni aketeben, magram rusetis economica organizada zălian seriozul dartma, aram xolo dimiz gamorom chaichra is tcata მომარაგების გზები, არამედ მას დააკლდა კომპონენტები, იგი ახლა ივსებს რაღაც ხოიცეთ, ათასნაირი გზა არის, ფულის გამომუშავება შეიძლებოდეს და რა სანქციები დააკავებს, მათ შორის ევროპა მააწყო სქემები, შენი რა ეწერა ევროპულ პრესაში, როგორ უვლიან გვერდს ევროპელები, გაჩნდა მესამე ქვეყნები, გაჩნდა ევროპაში ფირმები, რომლებიც მესამე ქვეყნებიდან მათ შორის ჩვენს მოგვიხსენიებენ, ჩვენს ბავარალებებითო ჩვენი ხელშეწყობა საქართველო ვერ გააჩერებს, იმიტომ რომ იქ სადაც დიდი ფულის გამომუშავება ხდება, იმას ვერანაირი სანქცია ვერ დააკავებს. მაგრამ ის რომ თითქმის 3%-ამდე კლება არის, თლად არა, მაგრამ ასე იგი მთლიანი შიდა პროდუქტისა, ეს მიანიშნებს იმას, რომ 2022 წელი ძალიან სერიოზული მძიმე წელი იყო. ეხლა რაზეა შემდგომი სანქციები გამიზნული და რაზეა ის უკრაინის მხარდაჭერა გამიზნული, იმიტომ რომ საუბედურო ტრაგედია უკრაინაში, არანორმალური მსხვერპლია, რუსებსაც ძალიან სოლიდური მსხვერპლია, მაგრამ ეს მაინც არის გამოყენებული იმისთვის, რომ გაძლებს თუ არა გძელვადიან. ნახეთ, გათვლა რაზეა,
გაძლებს თუ არა რუსეთის ეკონომიკა გრძელვადიან პერსპექტივაში. Თქვენ რომ ნახოთ დასავლური სტატიები და არაერთი გასე პირადად ნანახი, ყველა ამბობს, რომ ის არ გამოვიდა, რაც მოელოდნენ. Რა თქმა უნდა, რუსეთის ეკონომიკა დაზიანდა, მაგრამ არა იმ ხარისხით, ეს ძალიან მყარია. Ვაქარ მუხტარა, ჩამონგრევა, ჩამოშლა, განადგურება, რასაც ამბობდნენ. Ეხლა მთელი პრობლემა რუსების არის მის მართვაში. Martvis efekturobashi randomnat shezlebs gadaqobas rom sheivsos es qolapedi tskhadi amas 2 3 4 tseli chirdeba magram ekhla rogori ikneba 2023 zalyan gadamtsqveti ikneba sanktsiebi ar moishleba ukrainis konflikti rom dasruldes da ragats kompromisi iknats miqtseuli kutsmains moiknes mishleba ara aks amas ruset dasavletis urtiertoba aris ძელვადიანი დაპირისპირება, რომლის საბოლოო მიზანი იქნება, შესაძლებელი იქნება თუ არა რუსეთის ისე დასუსტება, როდესაც მისი კონფიგურაციის შეცვლა იქნება შესაძლებელი. ცხადია, ეკონომიკური მხარე აქ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ახლა მოდით ღიად თქვათ, იარაღით თუ კი ხელისუფლება არ გაყიდის რუსეთს, იარაღით დღეს შეუძლებელია რუსეთის დამარცხება. Მაგრამ რა ხდება, იცით, ხდება გათვლა. Რა კი დაისვა სტრატეგიული ამოცანა, რომ რუსეთი ასეთი არ უნდა იყოს და იგი უნდა დეკომპოზიცია უნდა მოხდეს მისი. Მისი შეიძლება მოხდენა დასუსტების გზით. Ხო, სწორია. Ეხლა დასუსტდება თუ არ დასუსტდება, ეს მეორე თემა არის. Მე შემიძლია კიდევ გამიმეორო ის, რაც არაერთხელ გამიმეორებია, რომ ის, რაც უკრაინაში ხდება, ეს კლასიკური გაგებით ის ომი არ არის, რომელიც ჩვენ წარმოგვიდგენია, როგორც იყო მეორე მსოფლიო ომის დროს საომარი ოპერაციები და ასე შემდეგ. Და ასე შემდეგ ეს კონფლიქტი გამოყენებულია შიგა დაპირისპირებისთვის რუსეთში, იმიტომ რომ მიდის მონახაზები პოსტპუტინური როიტყვიან რუსეთისა და რამდენად შესაძლებელი იქნება გავლენის ჯგუფების მიერ საკუთარი კანდიდატის გაყვანა. Ამან გამოიწვია ის, რომ სამხედრო ელიტა ძალიან მაგრად შეუტიეს იმ სპეცსამსახურების ელიტამ და ლიბერალებმა და ფაქტობრივად არაერთი გენერალია ციხეში და არც მისცეს ოპერაციების გაკეთების საშუალება. Ბოლოს ნახეთ, ვაგნერზე და ახმადზე არის ჩამოკიდებული ოპერაცია, სანამ არი ყვირა პრიგოჟინმა, რომ იარაღზე და ტყვია ამალს არ მაძლევენო, მანამ არაფერი არ მიაწოდეს. ეს შიგად ბრძოლების მაჩვენებელია. ცხადია, როცა ასეთი მასშტაბის დაპირისპირებაში სახელმწიფოში ელიტების შიგად, რა თქმა უნდა, ეს არის, მე ყოველთვის წერდი, გავიმეორებ ამას. შეიძლება ითქვას ბუნებრივი მოვლენაა ნებისმიერი ქვეყნისთვის. ახლა ისტორიას რომ გავიხსენოთ, ესეა. სხვა შორის რუსებს ყოველთვის ისტორიულად ქონდათ ლოჯისტიკის პრობლემა და შიგნით აი ეს ეგრეთ წოდებული ერთმანე არეულობა და ელიტების, ხო? ეს არ არის ბრიტანული ელიტა, სადაც მოღალატეები ცოტაა და ძნელად იპოვება. ხო, გაშიფრო. ხო, ხო, და რუსეთში მოღალატეები იოლად იპოვება და ისინი იოლად ყიდიან თავიანთ სახელმწიფოს. ამიტომ გათვლა არის გრძელვადიანი. ჩვენ არ უნდა ველოდოთ, რომ რაიმე დასრულდება. Დასრულდება, არაფერი არ დასრულდება. Ძალიან გვინდა ის, მაგრამ გამორიცხულია. რესურსები ამოიწურება უკრაინისა, გამოყენებული იქნება სხვა სატელიტი ქვეყნების, ანუ პროქსი ქვეყნების, რომლებიც ინიციირებული დღეს უკვე ხოთეშორის სამწუხარ დამისნიშნები არის, ნუ შეიძლება პოლონეთთან დააკვირდება უკვე. რატომ არის ეს გრძელვადიანი პერსპექტივა, ჩვენ რო ილუზია არ ქონდეს. არანორმალური რაოდენობის შეიარაღებას იძენს პოლონეთი, სამხრეთ კორეელების იმ ტანკებს, იმ ეგრეთ წოდებულ ზალპური ცეცხლის დანადგარებს და ასე შემდეგ, ამერიკულებს და ასე შემდეგ. რისთვის? რაში უნდა ჭირდებოდეს პოლონეთს? ანაკამდე რატო არ დაჭირდათ ეს? ნატოსეული ქვეყანა. რატო უნდა დაჭირდეს რა?
ის შეთანხმება პოლიტიკურ დონეზე რომ მომხდარიყო უკრაინიდან ერთი თმის ღერი ჩამოვარდებოდა რა უფლებით გასრისავდნენ რუსებს ხო სწორია რა იყო ლაპარაკი რაზე იყო მინსკის ხელშეკრულებაში ლაპარაკი ორი ოლქის ავტონომია 50-ია შეერთებულ შტატებში გერმანიაში რამდენია ბატონ ფედერაციული ბიწები ხო ამიტომ ეს რო საფრთხეს წარმოადგენდა ჩვენ კარგად არ გვეცვის ფედერალიზმი ასე გონია ესე იგი დამანგრე პირიქით ფედერალიზმი ძალიან ძლიერი რამე არის ამიტომ რა მოხდებოდა ეხა რუსული ენის ბუნებრივად უკრაინა და რუსი ჯერეთი რამ გაყო მოდით ეხლა ჩვენ სხვა თემა გვაქვს მაგრამ ამიტომ ეს საკმაოდ ღრმა დაპირისპირების შედეგი იყო აქ უკრაინა ის მომენტი არ დომინირებული მიზან მიმართულად გაკეთდა არ უნდა ველოდოთ ამას ყველაფერი წავა საბოლოოდ სიმტკიცის ზღვარი როდის ამოეწურება ან ერთ მხარეს ან მეორე მხარეს რა არის საფრთხე რას განიხილავენ დასავლეთში გასაგებია შეერთებული შტატების გარეშე დასავლეთი არაფერი არ არის ნატოც შეერთებული შტატების გარეშე არ არის, მაგრამ ეს ასე თუ ისე 2000-ზე მეტი სახელმწიფოა ხო ევროკავშირში. სანამდე გაძლებენ ისინიც. გერმანიაში თქვენ შესანიშნავად იცით რა მდგომარეობა, იგივე ქართველი იქაური მიგრანტები. ის ლეგალურად ცხოვრობს მიგრანტები, უმძიმეს პირობებში არიან ამ გადასახადებით და ყველა. ამას არ ამჟღავნებენ. იქ სხვა პრობლემაა, რატო არ ამჟღავნებენ? გერმანელებს თვითონ თავისი პრობლემები აქვს. დემონსტრაციები ნახეთ მთელ ევროპაში, თან რომელ ევროპაში, აღმოსავლეთში კი არა. დასავლეთია, საფრანგეთი, გერმანია, შვეცია, შვედები რო დაიწყებენ იმას ამ დროს ნატოში მისაღებად გამზადებული ქვეყანა, ხო? ამიტომ ეს ბევრ რამეზეა დამოკიდებული. შეერთებულ შტატებს პრობლემა არ აქვს ძალის მხრივ და ეკონომიკური შეძლების მხრივ. რუსებს საკუთარი კოლოსალური რესურსებით, რომლებსაც ისინი არ იყენებენ იარაღად, არ უკეთავს 40.4 მილიონი კუბური მეტრი ბუნებრივი აირი მიეწოდება ყოველ დღე ევროპას. ახლა ამნაირად თან რაფასად უკვე რაფასად. თან რაფასად. ხო სწორია, ახლა შოლცი აყვირდა იმაზე, რომ მოდი ეს პათოლოგიო 70 თუ რაღაც. ხო, ხო. მაგრამ ამერიკელები 90-ზე მიიღო. ხო, მაგრამ ამერიკელებსაც დაუწესოთ ეს. ხო, ნუ ეს ის არ იწესებს. არ იწესებს და არც დაიწესებს, იმიტომ რომ შოლცი არ არის ის პიროვნება, რაიმეს რო აწესებდეს, ხო? ამიტომ ეკონომიკური ბრძოლა და ომი ამ დაპირისპირებაში კოლოსალურია. ჰიბრიდული ომია. ის რასაც რუსები უკრაინაში აკეთებენ, თუ ეს არის მთელი რუსეთის არმია და არაფერი არმია იქ არ არის, ედა გეუბნებით. უჭი ძალიან მაგრად ქალაქებს. ხო, 15-20%-იც კი არ არის. გამოყენებული თან კიდე გეუბნებით, ეს არ არის რეგულარული შეერაღებული ნაწილები არის ეგრეთ წოდებული დონბასის რესპუბლიკის სერიოზული საბრძოლო ნაწილები არის ვაგნერი, არის ჩეჩენთა ის ნაწილები და ასე შემდეგ. და მობილიზაციაში ყავს ეგრეთ წოდებული რეზერვისტები 300,000 კაცი. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ არც ერთი ნაბიჯი არ იდგმება გასანადგურებლად ლოგისტიკური ჯაჭვებისა. დააკვირდით რა ხდება მხოლოდ 20%-ს დასავლეთის მოწოდებული იარაღისა ანადგურებს რუსეთი მხოლოდ 20%-ს დანარჩენი 80%-ი შეუფერხებლად მოდის ბრძოლის წინა ხაზზე და ჩვენ და ნაწილის ხრება და ამაზე ესე იგი რა შეცაქმეცი მე დარწმუნებული ვარ რომ ეს საბრძოლო ოპერაციები გამოყენებულია უფრო სხვა მიზნით რა არის ამის საბოლოო მიზანი ჩვენ ჯერჯერობით არ ვიცით სანამ ეს ყველაფერი არ დასრულდება მაგრამ ერთი რამ გასაგებია ორივე მხარე რუსეთიც და შეერთებული შტატებიც რუსები მუშაობენ იმაზე რომ ევროპა სანამ გაძლებს და არ აკლებენ იგივე იმ იშვიათ მეტალებს საწოდებენ იგივე შეერთებული შტატებისთვის ამას არსებითი მნიშვნელობა აქვს იგივე
atomuri electrostatgurebis ვაწოდებს ყველა ფერს ამ დროს ატომური ელექტროსადგურების გამომუშავება 20% აღემატება შეერთებულ შტატებში იგივე საფრანგეთი ყიდულობს ამ ატომურ საწოვებს ძალიან დიდი რაოდენობით თვითონ ეს გერმანიის გაგაცხობით პრობლემა არა აძლევენ რუსები ეხა მითხარით ეხა მოდი დაუკვირდეთ ჩვენ უბრალოდ გონიერი ადამიანები უნდა დავრჩეთ ხო შეიძლება პატარა ბავშვი ეს მოი ბრაზილია მოიგებს ფეხბურთში თუ არგენტინა ეხლა მე მესმის რომ იყო მიკერძოებული ჩვენ აქ არა გვაქვს უფლება ვიყოთ რომელიმე მხარე არა რაციონალურად შეაფასოთ ემოციურად არა რაციონალურად რანაირი ომია ეს აი რანაირი ომია როდესაც უზარმაზარ შეიარაღებას დასავლეთ აწოდებს უკრაინას და შენ არაფერს არაკლებ დასავლეთს ხო სწორია არც ბუნებრივ აირს არც ნავთობს ნავთობს ყველაფერს ევროპა ყიდულობს ნავთობპროდუქტებს ინდოეთიდან სხვა დანარჩენი ათასნაირი შავი სქემები გაჩნდა აქ ვითომ აქ ითვირთება გემი ამისთვის მე იქ დროშა შეეცვლება მიდის ევროპაში და ასე შემდეგ და ასე ვინ ვის ატყუებს დღეს როცა კოსმოსიდან 24 საათი პირდაპირ ეთერში იყურებთ ყველაფერი არის ესე იგი ამიტომ ხდება ის რასაც მე ვფიქრობ რომ ეს ორი მხარე ცდილობს ვინ ვის მიიყვანს უკიდურესობამდე რა იქნება დასავლეთის უკიდურესობა დასავლეთის უკიდურესობა იქნება თუ ევროკავშირის რომელიმე წევრი ქვეყანა თავისი მდგომარეობის გამო აყვირდება ამერიკელებმა დასვეს ასეთი საკითხი, ვინ გავა პირველი ნატოდან. ამ დროს ბოლტონმა ამას დაურთო ის რომ თუ ტრამპი მოვრუნდა 24 წელს იგი აუცილებლად გაიყვანს ამერიკას ნატოდანო. თან უკვე დიდი წინაპირობა რომ ტრამპი ესე მე ძალიან ყურადღებით ვაკვირდები ამერიკულ სერიოზულ პრესას, ისევე გერმანულ პრესას, ფრანგებს. ყველაფერი არის განხილვის სტადიაში. აი ახლა რომ გითხრათ რომ ევროპაში იმ ცნობილ ავტორიტეტულ გამოცემებს წარმოდენა ქონდეს საით მიდის ეს ყველაფერი არ არის ასე. იმიტომ რომ არავინ არ იცის საბოლოო მიზანი. აი ამერიკელები ძალიან სერიოზული ხალხი რა უნდა ამერიკას საბოლოო ჯამში უკრაინით მიიღოს. ეს დაუბრუნდებაო ახლა ამერიკო კონსერვატივმა დაწერა რომ ეს დაუბრუნდება ამერიკას მეორე ავღანეთათო მეორე ავღანეთი რაც ნიშნავს შეერთებული შტატებისთვის ავტორიტეტის დაკარგვას ხო დღეს ამერიკაში თუ უფრთხიან რაიმეს ის არის რომ ამ ხელისუფლებას არ უნდა გაიგოს ის რომ ამერიკის ავტორიტეტი შემსუსტდა მთელ მსოფლიოში თელ მსოფლიო დაუპირისპირდა რუსეთსო არავითარი მთელი მსოფლიო მოდი დავთვალოთ ვინ არის ვარ დათვლილია ყველაფერი თვითონ ამერიკელებს აქვს აწონილი შეერთებული შტატები ევროკავშირი კანადა ავსტრალია ზელანდია ხო ბრიტანეთი და იაპონია კორეა კი ბატონო დავიჭოთ ახლა სამხრეთ ამერიკის რამდენი ქვეყანა ინდოეთი მექსიკი არაბანო აქეთ თელიაფრიკა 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 თელიაზია ანუ 7 მილიარდიდან 9-ზე მეტი არ არის დაპირისპირებული ესე იგი რაც ნიშნავს ეს ჩვენ ვართ ვინმეს მომხრეები და არგენტინა ბრაზილიის ფეხბურთელებით ამის გამარჯვება გვინდა რომ აი ხო გადავთ იდეოლოგიიზმა რა უქნა საქართველოს პატარა ბავშვებად იქცა ხალხი გახვეულები ამ დროშებში თავისი სახე დაკარგულები რაღაც შტამპებზე გადასული მაგრამ მე შენი ხალხია ამან ბოროტად კი არ უნდა მოქცევა უბრალოდ ქვეყანაში სიტუაციას უნდა შეცვლა ბატონო დემო რაქვე ჩდება ერთი რამ თქვენ სხვა შეიძლება ახსენეთ პირველ ნაწილში როცა ანალიზს აკეთებდი და მე მინდა ეს კითხვა დავსვა და მინდა და დამეს ამიტომ ძალიან საინტერესო როცა მით უმეტეს ასეთ დონის ანალიზს ვაკეთებთ თქვენ და აკეთებთ თქვენ და თქვენთან ერთად და გვაქვს ამის საშუალება თქვენ ახსენეთ ინდოეთს ჯერ კიდევ ადრე დაიწყო სხვა შორის ინდოეთმა ვიდრე ომი დაიწყებოდა რუსეთ ინდოეთის მაღალ ხელისუფლებას წარმოდგა შეხვედრა ქონდა და ძალიან სერ ხო მაგრამ განსაკუთრებით თქვა მაშინ მე მახსოვს იმასაც კი იყო საუბარი ეგრეთ წოდებული კალაშნიკოვის ქარხნის გახსნები და ანუ იარაღის მაგრამ თქვენ ახსენეთ იყო საუბარი რაღაც ერთიან ვალუტაზე მე ესე კითხვას ესე ფორმულებას მოახდენ ბევრი საუბარი იმაზე რომ ესო მიცრის სოფლიო ფინანსურ წესრიგსაც ახლა მკვეთრად შეიცვალა ფულადი ანგარიშდება დოლარიდან იუანზე რუბზე და სხვა ვალუტებზე. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს ტენდენცია რამდენად
გრძელვადიანი გაგრძელდება და ეს ტენდენცია დარჩება თუ არის რეალურად ამაზე საუბარი. იმიტომ რომ ჩვენ რაღაცები გვესმის, ნუ ვიღაც ტვინ გამორეცხი ლიბერალებს და მათ მიერ მოწამლულ ამ პროპაგანდით იდეოლოგიაში მოქცეულ ხარ, ეს გონია რაღაცა ჰეი, ეცინებათ, რომ კარგი რა ჩვენ თავს ვიხედავთ, თორე რამდენად არის რეალური რომ ამაზე ეს მოიტანოს ფინანსური გადანაწილება ამანას, ომის ეგრეთ წოდებულმა ამომმა ეკონომიკურ გადანაწილებაზე ვისაუბრეთ და ვსაუბრობთ. ეხლა რაც შეეხება თქვენაც კატეგორია ხალხის აღწერას, მე მგონი ამ ხალხის აზრი თუ გაინტერესებს ჩვენ აქ არ უნდა ვიჭდეთ. ხო, მაგრამ მაინც მე ვაზრებ საშუალებას ორი წიგს თუ არ წაიკითხებენ, პროფესორ დემურ გიორხელიძეს მოუსმინოთ. მე მაგ ჩემი გვერდი აბსოლუტურად ერთადერთი წითელი ხაზი ვერ ცხდებიან ამას რას ვაკეთებ. წითელი ხაზი მაგ უზრდელი ახალგაზრდა გასაგებია, ხო, ნუ ესეთ ეს შეგნებულად რო იცოდეთ მოგონილი არავენ ის ყველა ერთნაირია, აი გუშინაც შემოცვიდნენ ერთნაირი ხალხი, ესე იგი არა აქ მნიშვნელობა ჩვენი ხალხია, შევცვლით ქვეყანაში მდგომარეობას და საღ პრინციპებზე დავალეგებ, ეს ხალხი ამ ქვეყანას უნდა ემსახურონ, არა უშავს, მაგი არ არის პრობლემა. იბატონო, ეს ტენდენცია თუ დოლარის დასუსტება იგონის ფაქტია, მოდი დავიწყოთ, ეს უკვე ფაქტია. საუდის არაბეთი, რუსეთი, საუდის არაბეთი, ჩინეთი, ჩინეთი, რუსეთი, ინდოეთი, ინდოეთი. ესე იგი, გინდა თუ არ გინდა, არეალი დოლარისა შეიზღუდა. ეხლა მე გეკითხებით. უბრალოდ წმინდა პრაგმატული შეკითხვა არის, რომელიც არანაირ იდეოლოგიას არ ეკავშირება. ამ ხელა მასა სოფლიოში არსებული დოლარისა სად უნდა ჩაიტვირთოს, სადღაც. ხო სწორია? ბატონო. იუგოსლავიის მოვლენების ერთ-ერთი მთავარი მომენტი ეკონომიკური მომენტია. ბატონო. არაფერი არ უჭირდა. რა ამერიკის და რა ნატოს საფრთხეს წარმოადგენდა იუგოსლავია? ნული. როგორი ქვეყანა? მაგრამ რა იყო? ევროკავშირის, ხო იცით? ბატონო. სტრუქტურირება მიდიოდა და ევროს შემოღება. ევროს შემოღება არანაირად არ აწყობდათ ამერიკელებს და ეხლაც ევროპის სავალუტო სისტემას თუ დააკვირდებით თქვენ და ევროს დინამიკას, მე ვერ ხედავ, რომ ეს არ იქნება ერთ წელწადში და ორ წელწადში, მაგრამ უახლოესი პრობლემები ევროპისთვის დადგება 5-7 წლის ფარგლებში, ასე ვთქვათ. ეს არის ძალიან მდიდარი მხარე, იცით თქვენ 400 წელია თელი მსოფლიოს ხარჯზე ეს მხარე აგროვებდა სიმდიდრეს, ხო სწორია? ის არის ძალიან რომ ჩადიხარ ევროპულ ქვეყნებში, რატო უნდა ქართველებს და რატო უნდათ ევროპა? იმიტომ რომ ხედავდნენ აწყობილ ქვეყნებს და აქაც უნდა ისეთი აწყობი, მაგრამ ერთი რამე შეეშალათ ქართველებს. ის მისი დრო არ მოვიდოდა ის აწყობა აქ და ამას უზარმაზარი შრომა უნდა, ეს ვერ გაითვალისწინეს და ვერ გაითვალისწინა და არ გაითავისა ეს ქართულმა ინტელექტუალურმა ელიტა. მე თითოურულა კაცზე არ ვამბობ, მე ჩემ თავსაც ამ თითოურულაში ვთვლი, იმიტომ რომ მე დასავლელებში გავიზარდე 4 წლიდან და შესანიშნავ რამ გახადა ეს ქვეყანა. კოლონიალური მარტო არ არის ას მარტივად. საიდან ეს მეცნიერება, საიდან ეს ამხელა თავისუფლებების მომენტები, სისტემა კლასიკური დასავლური ცივილიზაციისა იყო ყველაზე წარმატებული. ჩვენ ფუძე მოხსენით, შრომა მოხსენით, მეცნიერება მოხსენით, ერთადერთი დემაგოგია ავიღეთ და წარმოვიდგინეთ, რომ LGBT პროპაგანდა ეს არის დასავლეთი და მივიღეთ შესაბამისი შედეგი. და ყველაზე მთავარზე დაფუძნებული, ქრისტიანობაზე დაფუძნებული იყო. როგორც კი ამის საფრთხეების გაჩნდა, აი შემოვიდა ზუსტად ეს. აი ანუ ხო იყო რა, ბიზანტიის, რომის იმპერია, ბიზანტიის იმპერია, ერთ-ერთი მთავარი საყრდენი და ფუძე იყო, არ ვიცი, დასავლეთ იყო ქრისტიანული. ძალიან მარტივი რამეს ვიტყვი ახლა, რომელიც ესეც ვერ გაუგია იმ საცოდავებს, რომელზეც თქვენ ლაპარაკობთ. კლასიკურ დასავლეთს, რომელიც მე მოვესწარი და უზარმაზარი გავლენა მოახდინა ჩემზე და უკეთესი გამხადა ვიდრე ვიყავი, გამიგეთ არა? ეს დასავლური ცივილიზაცია არის ქრისტიანული ცივილიზაცია. შენც ქრისტიანული ცივილიზაცია. როგორ შეიძლება ორ ქრისტიანულ ცივილიზაცია, მოდი ის დავარქვათ იმათ ცივილიზაცია, ჩვენ კულტურა. როგორ შეიძლება ჩვენ გქონდეს სხვანაირი ფასეულობათა სისტემა? ჩვენ უბრალოდ რა არა გვაქვს, იცით, ის რაც იმათ ააწყვეს,
am culturi dan gamomdinare mihtnen ra unda gaeketebidna da aatsqvets 250 წლის უკან მიხვდა რა კანონებით წერეს რა სტუდიო არ შეიძლება გაგძელებული ამიტომ იყო გოფსი გაჩნდა ვიღაცები გაჩნდა და მივიღეთ ის დასავლური კონსტრუქცია ჩვენ იგივე ფაცეულობათა სისტემაში ფანტასტიკურად ძლიერ კულტურაში ვერ მივხვდით რომ სახელმწიფოს კონსტრუქცია როგორც სახლში გინდა სახლი აგო და შენი ოჯახი შეხვიდე და იცხოვრო Vin da, gose, sahli, șentuare, halb, șenebeli, sahsuera, gepho, amitul unde moiquanum, șenebeli, ho, ce nare, gadau, scuitet, izgagui, ketebina, rasat, uzdati, celeu, aketeptanu, gwengria, demagogii, scuiș, sakotari, sahenci, po. Amitul, me arpi crop, imas rom, cven, arșeguidlia, raimes, gardate, hișetan, arșeguidlia, gardate, hișetan, magram. Გავითვალისწინოთ ერთი რაიმე. Საქართველოში 30 წლის წინ დანაშაულის გზით მოვიდა ხელისუფლება სათავეში. Ის სისტემა, რომელიც ამ დანაშაულებრივმა ცვლილებამ მოიტანა, დღეს უცვლელად არის შენარჩუნებული, იმიტომ რომ იმ შევარდნაძეს დაეფუძნა ვისაც გონია რომ შევარდნაძის სისტემიდან არ გამოვიდა ნაციონალური მოძრაობა და მისი ლიდერები, ისინი ან გონებას უსწრებს არიან, ან უბრალოდ ჭკუა დაკარგული ადამიანები, გამოშტერებული ამ იდეოლოგიით. Მე იქ ვიყავი და ძალიან კარგად ვიცი, რა გავლენა ჰქონდა ჟვანია სააკაშვილს ხელისუფლებაში. Ეს იყო 50 პროცენტი ხელისუფლების შევარდნაძე ამად გარეშე ვერაფერს აკეთებდა, ესენი ამის გარეშე ვერ გააკეთებდნენ ვერაფერს. წარმატებით მოიყვანა შევარდნაძემ ეს ხალხი ხელისუფლებაში. Მერე რაც მოხდა, სისტემა იგივეა, ოცნების გამანადგურებელი შეცდომა ის იყო, რომ იგი დაჯდა სააკაშვილის სისტემაზე შექმნილ სისტემაზე და ჩვენ ჯერ პასუხი არ გაგვიწია, რა სისტემას აგებდა სააკაშვილი, რა იყო მიზანი. Რა იყო აი რეპერული მომენტები, რომლის ანალიზი ჩვენ ეს წინაა კიდე. Ამიტომ ჩვენ ახლა დავედით კურიოზულ მდგომარეობამდე, როდესაც საქართველოს მოქალაქეების უდიდესი არჩევანი მისწრაფება ევროპისკენ. 200 წელი რუსეთში ვიყავით, ნახეთ რაც იყო. Უბრალოდ იქ ჩვენ ხედავდით უკეთესობას. Ხო სწორია, გვინდოდა ის უკეთესი. ეს ხალხის არჩევანი. Დასავლეთმა ეს არ დააფასა. Რატო არ დააფასა, იცით? Ბოლო 27 წლის განმავლობაში დასავლეთ საქართველოში ეგრეთ წოდებული ბჭყალებში სამოქალაქო საზოგადოების შესაქმნელად მილიარდი დოლარი აქვს დახარჯული. Რა მივიღეთ? ლომჯარიები, რაღაც ახალგაზრდა გამჭირვალობა, გამჭირვალობა და ასე და ისე და ესე და ეხლა ჩვენ გვიკვირს და ამას დაემატა კიდე კურიოზი, როცა გეუბნებიან რომ მიხეილ სააკაშვილი და ევროპული ორიენტაცია ერთი და იგივეო, ამას აკეთებს ევროპული პარლამენტი და ჩვენ უნდა ფრთხილად ვიყოთ, იმიტომ რომ არა ძალიან ცუდად გთავაზობთ ბოდიშით. ან მიიღებ 12 პუნქტს, ან მოგცემ 12 პუნქტში ანუ ეგრეთ წოდებულ სტატუსს, ან გაუში სააკაშვილი. Ანუ ვერ ვხვდები, ანუ ყველასთვის ცნობილია სააკაშვილი. მნიშვნელობა არა, რა წერია იმ 12-ში, პირობარი ასეთი, გაუში ამას და გექნება სტატუსი, კანდიდატი სტატუსი. ბატონო, იცი რა, აი ბოლოსკენაც მივდივარ და აი ეს ბოლოში ვიცოთ რჩება, მაშინ ეს კითხოცებას. თქვენ არა არა თქვით რომ ამაში პრობლემა იმაშია რომ ევროპაშიც პოლიტიკური ელიტა ეგრეთ წოდებული ახალგაზრდა პოლიტიკოსები რომლებიც მოვიდა ნუ მოდი ახლა არ მინდა პერსონალი პესო ანუ პერსონალ დავასახელო მაგრამ ნუ გავიხსენოთ იგი ფორდელაინ ეს ხალხი ეს ის ხალხი აღარ არის ეს ის პოლიტიკოსები არ არიან როცა იყვნენ ანუ შროდერები კოლები არ ვიცი მე დეგოლები მოდი პირდაპირ თქვათ ახლა ანა გავი ეს ხომ არ არის ამის პრობლემას, იმიტომ რომ ერთი თაობა გასურილები თუ იყვნენ სადღაც, მე არავის არ ვადანაშაულებ ხალხს, მე ვამბობ პოლიტიკურ ელიტებს. ეხლა დღეს რომ გერმანიას ეყოლება ის მინისტრი, ის საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც 360-380 გრადუსებს და რა ვიცი მე, რამის შეცვალა საერთოდ, ხო და ამას ამბობს, ხო, ანაბელები და ასე შემდეგ. ეს გერმანელებისთვის ესეთი მარტივი არ არის. ხომ არ არის ეს თვითონ ამ ახალგაზრდა პოლიტიკოსების ბალი, იმიტომ ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესიც მარტივად გატარდა. როგორ უნდა დაანგრიო გერმანიაზე სულ ამბობ, ორჯერ მუხლებზე წამოდგა ქვეყანა და ერი და როგორ წამოდგა ეს ხალხი სხვაზე, ნუ სხვა რაღაცა. სხვა შემთხვევაში რა უნდა იყოს? Ნუ როგორ შეიძლება საკუთარ ქვეყანა ესე ჩაიგდო? მერკელმა
ჩვენ საუბრობდით სანამ შემოვიდოთ ეთერში, ქალი რომელიც 16 წელი იყო კანცლერი. Matematicosii, dacă stai cu tine, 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 stai cu და მისი ადვოკატის ბრიფინგი იყო. Მე უსმენდი, ბატონო გიორგი ფოფხაძეს ჰქონდა ჩართვა იქიდან, საფრანგეთიდან. ქალი, რომელიც ქალბატონი, რომელიც 600,000 გეწოდებულ თამისახებას ზის, ერთი პატარა ნატურა აქვს ბელგიის ციხეში. Და ციცივიაც უხებს და პრობლემებზე ჩივის და ჩვენ გვეუბნებიან სააკაშვილზე, ან მიიღებთ სტატუსს, ან სააკაშვილი გამოუშვით. Ან არ მიიღებთ სტატუსს. Ვერ ხვდები რისი ბრალია. Ძალიან მარტივი რამეა, აქაც როგორ აიცით, მე ამის თაობაზე არერთხელ მისაუბრია. შეერთებულმა შტატებმა საბჭოთა კავშირის მეშვეობით დაანგრია ევროპული კოლონიალური სისტემა. Გახსოვთ ხო? Მე სისტემა იყო. Იყო. Მე ბავშვი ვიყავი სკოლაში და უკვე სკოლაც ვამთავრებდი, როცა ეს ბოლო-ბოლო ნარჩენები, 60-იანების ბოლოს, უკვე 70-იანებში თითო როლა რაღაც იყო დარჩენილი. Ხო, ჩემ თვალწინ ფაქტიურად კოლონიალური სისტემა დაინგრა. დაანგრიეს მიზანმიმართულად, დაანგრიეს ბრიტანული იმპერია მიზანმიმართულად. Და როგორი კოლონია? Bogma, ახლა ბრიტანელებს ამის ამერიკელებს. Mito gavardem პირველად. Მაგრამ თავი რომელიც საქართველოში არ იციან რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ რაკი დომინირებული ნაწილი იყო დასავლური გავლენის ქვეშ, ხოსორია. Და აქეთ აღმოსავლეთ ევროპა და ბერლინის 1/4 იყო რუსების ქვეშ. Машин იქნა ფანტასტიკურად ძლიერი რამ გაკეთებული, როდესაც ჩაუშვეს ტექნოლოგია მიზანმიმართულად ადამიანის უფლებები და პოლიტკორექტულობა. Ამ სიყალბეზე მათ ააგეს მთელი ეს აღზრდა და ნახეთ რომელი მოდით ხო პირდაპირ ლიბერალების ერთ-ერთი მთავარი ეს იყო ძელვადიან პერსპექტივაზე გათვლილი პროგრამა, რომელმაც მოქცა შედეგი ახლა. თქვენაც საიდან ეს ხალხი? Ეს ხალხი მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გამოზრდილი იქნა. ნახეთ მათი ბაბუები, ვინ იყო შოლცის ბაბუა? ხო, ნუ ამაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე ჰაბეკების და იმისი ვინ იყვნენ. Ამიტომ ჩვენ მივიღეთ ჩილიშვილების თაობა, რომელსაც ომის შემდგომი პერიოდიდან ზრდიან მიზანმიმართულად. Ხდება დევიაცია ფასეულობათა სისტემისა, გადახრა და მისი ჩანაცვლება იმით, რომელზეც არ შეიძლება არაფრის აგება. Ნეოლიბერალურ ტყლაპოზე არაფრის აგება არ შეიძლება და ჩვენ ამას ევროპის მაგალითზე ვხედავთ. Фантастикурад злиери доминиრებული цивилизация 400 წელი кризисის პერიოდშია და ეს ეხება პირველ რიგში ევროპას, იმიტომ რომ ამერიკაში მე მაინც ფიქრობ რომ ეს სცენარი არ გავა ბოლომდე, თუმცა იქაც შიგაელიტები დაპირისპირებული არიან, მაგრამ კონსერვატული ამერიკა ძალიან ძლიერია და მე არ ფიქრობ, ხო ხედავ რაზე დაიწყეს საუბარი. Მე ხლა დედა თავარი ისა მოდი გავყოთო სამოქალაქო ომი თავიდან რომ ავიცილოთო გავყოთ დემოკრატიული შტატები რესპუბლიკური შტატები ისე რომ სახელმწიფოს ერთიანობა არ დაანგრიოთო და მიხდით რაზეა საუბარი ამას შეერთებულ შტატებში განიხილავეთ ქართველებს არაფრის გაგონება არ უნდა დიადი დასავლეთი დასავლეთი თავის კლასიკურ გაგებით იყო ფანტასტიკურად ძლიერი პირველი მან გახსნა მაგრამ დღეს სხვა კოორდინატთა სისტემა და ქართველები დარჩნენ აზროვნებით წარსულში ეხლა მათ აქვს საკუთარი სახელმწიფო და 30 წელი რა უქნან ამ სახელმწიფოს არის კარგი და აი ბოლო კითხვა ერთი წუთი გრჩება თქვენ ახსენეთ რომ ძლიერი კონსერვატიზმი და კონსერვატიული ეკლესიატობული ეს იდეოლოგია გადაარჩეს მაინც ამერიკას და ამასეთ გას საქართველოს პირობებში საქართველოში კონსერვატიული ეგრეთ წოდებული ეს ძალთა ერთობა ეს სიმткиცე და ეს მოდი თქვა ჩვენთვის ეს რაღაც ახალი ხმამაღალი ნათქვამი კონსერვატორი იგივე პირდაპირ ამბობთ თქვენზეც ამბობთ თქვენ მაინც მოიაზრებით ასე ეს თუ არის ამის ნიშნები და თუ იქნება ეს მართლა რაღაცა
perspectivă, să puzi rom, și aici au zis să te uides că le-ți plăcut. Iar tăder tirați me activurat m-am copeps, dar armiv divar America și de ce îmi dar ce nil schore, ba zhaprul pirobem și zhaprul bicepta nerta, dar va ta rep. Nu, îți bicep că nici și le biare, nici și le biare, nici ce mi și le vita, ba vorom, clienat gadaval, dar are normalura zhaprul pirobem și schore. Magram, mi-ar să dar țavă la chedan, la pierzi dau pirispir de bi, imită rom. Საქართველოს მოსახლეობის ჩვენი ტრადიციული ხალხის, რომელიც ძალიან მაგარი ხალხია, მართალია ძალიან გაუჭირდა, კონსერვატული აზროვნების ხალხია, რა ცუდი სულაც არ არის, მათ უღალატეს ელიტებმა, ინტელექტუალურმა ელიტებმა გაყიდა საქართველო, ეს ყველაზე გამყიდველი, როგორც რუსები არიან გამყიდველი ელიტები, იგივე გამყიდველი ელიტები ყავთ საქართველოს. Ჩემი მთავარი მიზანია, განსაკუთრებით ძალიან მაგარია იმ ახალგაზრდების ტრაგიკული ნაწილის გარდა, რომლებიც იდეოლოგიისგან და რაღაც შარფებში არიან გახვეული სხვა ქვეყნის დროშაში, ჩვენ ყავთ ბწინვალე ახალგაზრდობა ძალიან მაგარი, არის მაგარი ხალხი, ამას სული შაბერვა უნდა, ამას კონსოლიდაცია უნდა, იმიტომ რომ როგორც კი საქართველოში შესაძლებელი გახდება დომინირებული გახდეს ეს იდეოლოგია, რომელიც დაანგრევს ყველაფერს, დაანგრევს ყველაფერს, ჩვენ მაშინ დავმარცხდებით და მე თავარი რის გამოც მოძრავ, ჩვენ დავკარგავთ ქვეყანას. დიდი მადლობა სოლიდარობის სტუდიიდან, თქვენ უყურებდით გადაცემა სოლიდარობის დროს. Მე მერაბ ჭიქაშვილი ვარ, სტუმრად კი ყავდა პროფესორი, ეკონომისტი დემურგი ორხელიძე. დიდი მადლობა ყველას, მაყურებელს, კარგად ზანდებოდეთ, მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობით ახლოს.